თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში კინოთეატრ ამირანში ნანა ჯორჯაძის დოკუმენტური ფილმის „ღვინის ნულოვანი მერიდიანის“ პრემიერა გაიმართა. ფილმის მთავარი გმირი ემიგრაციაში წასვლას გეგმავს, თუმცა მამის თხოვნით განგზარებას დროებით გადადებს და წინაპართან აკვალებზე მასალების შეგროვებას იწყებს, რა დროსაც საკუთარ სამშობლოს აღმოაჩენს. ფილმი არაერთ საერთაშორისო კინოფესტივალზე იყო წარდგენილი. რთული სათმელია, რომ ეს არის ფილმი მხოლოდ ღვინოზე, იმიტომ რომ ფილმში იმდენი მუსიკა არის, იმდენი ისტორიებია ქვეყანაზე, ეთნოგრაფია, რომ შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთსაათიანი დიდი რაღაც კლიპი ქვეყანაზე. ეს იყო პირველი ფილმი ჩემთვის, აი ესეთი დოკუმენტური. დასაკვირველია, რთული იყო, მაგრამ ძალიან საინტერესო. ქალბატონ ნანასთან ერთად იყო ძალიან დიდი სიამოვნება მუშაობა და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ესეთი ფილმის შექმნისთვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ასევე იმ ადამიანებისთვის, ვინც საქართველოს დაინტერესებული არის, რადგან ეს ერთგვარი მგზავრი არის ჩვენი ქვეყნის.